მედიკამენტებსაც შეეხება, რომლებიც ყველა მიცის, ხო, ერექციისთვის. ეს მედიკამენტები ხა რაზე არის დაფუძნებული ამ შემთხვევაში, ეს მკურნალობა არის თუ უბრალოდ იმ მომენტისთვის არის ეს რაღაცა სტიმულაცია, რომელიც იმ წამს გიგვარებს იმ პრობლემას? მედიკამენტები ძირითადად რაც არის, იქნება ეს ტაბლეტი, კაფსულა, საინიექციო თუ, ნუ საქართველოში არ არის, მაგრამ არის ინტრაურეთრალური, ანუ შარდსადენმელი სანთელი, ყველა მოქმედებს ერთ და იგივე რაღაცაზე, მოქმედებს სისძარღვების გაფართოებაზე. როგორც იცით, პირველი მედიკამენტი იყო Viagra, ესეთი და შეიქმნა, იცით რის გამო შეიქმნა, ანუ დანიშნულება Viagra-ს იყო დამწვევად. კორონარული არტერიების სამოქმედო, ანუ გულის წამალი იყო, რომელიც გვერდითი ეფექტი აღმოჩნდა, რომ ერექცია გააუმჯობესა და მერე გული აღარავის აღარ ახსოვდა. გადმოერთო მთლიანად მეორე გულზე. ხო, ეს მეორე გულზე გვაქვს უკვე. ბევრი არა, მაგრამ ხო. ხო და ნუ ანუ მკურნალობა არ არის. ეს არის იმ მომენტში აუმჯობესებს სისძარღვების გაფართოებას. კეთილი.